ფობი დაკავება საკუთარ თავზე ზრუნვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, იმის გარდა რომ ჰობი თავისუფალი დროის სასიამოვნოდ გატარების შესანიშნავი ხერხია, ის დადებითად მოქმედებს ჩვენს მენტალურ და ფიზიკურ ჯანმრთელობას. ერთად ამბობენ რომ ადამიანს სამი ტიპის ჰობი უნდა ჰქონდეს: ერთი რომელიც დაგეხმარება იყო კარგ ფორმაში, მეორე რომელიც საშუალებას მოგცემს იყო კრეატიული და მესამე მოგიტანოს დამატებითი შემოსავალი, რატომაც არა. კი, ნამდვილად ასე. თქვენ გაქვთ ჰობი? რა თქმა უნდა. ჰობის მეტი რა გვაქვს? ხო და თქვათ. ფიზიკური აქტივობა, ხო, შეიძლება ხობათ. კიდევ ჰობი თუ უკვე ცხოვრების წესი, ნახე რა საინტერესოა. ღვინის კეთება არის. აი, ერთი ვიცი მე კიდე კახასი, ხატვა. ხატვაც კი. აჰა. ნახე რამდენი აღმოჩნდა. მე არ ვიტყვი. საკუშენ? არა, უნდა თქვა. მოვიფიქრე მაშინ, კარგი? არ გაქვს ჰობი? როგორ არ აქვს, თემი აქვს. მაქვს, მაგრამ ახლა პროდიუსერი მეუბნება, ყურში მოგიხარია, ყურში ვამტევას რომ ამზადებდითო. ჰობიო, მოიფიქრე 200 სიტყვიო. იცი რა არის, მოდი ჩვენ ჰობებზე მე ვისაუბროთ, ძალიან კარგი სტუმრები გველოდებიან, რომლებიც გველოდებენ, მაგრამ მინდოდა რომ თქვენი თამბეცო. მათი ჰობი უფრო საინტერესოა ალბათ. კარგი, სანამ შემოვიპატიჟე. ლაპარაკობთ ხოლმე ჩვენ. კარგი, მაშინ ვთქვათ, რა სარგებლის მოტანა შეუძლია ზოგადად ჰობის, როგორ უნდა ავარჩიოთ და რამდენად მნიშვნელოვანია მის ქონა. აი ამ თემაზე სასაუბრო დილის შემოსტუმრები არიან მსახიობები ანდრო ჭიჭინაძე და ნინა ლორთქიფანიძე და მასთან ერთად ჩოგბურთელი საბაფურცელაძე. და გთხოვთ მილაშვიდობის ახალგაზრდები, კარგები, ნიჭიერები, წარმატებულები, მანდორი ევრი ჰობის მფლობელები თუ არ ფორმაში არიან. აი ამას ახლა ესე იგი კახამ როგორც თქვა ის ტიპი უკვე ათვისებული აქვთ ფიზიკურ ფორმაში ყოფნას რომ მოითხოვს ასეთი ჰობი? ხო. ანდროთი დავიწყოთ. დავიწყოთ. შენი ჰობი ამ ეტაპზე რა არის? აი ჩვენ ახლა ვრჩელობდით კახას ჰობები ჩამოვთვალეთ. შენი არის მომადგენენ მან. მე მერტი ვიცი შენი ჩოგბურთის ჩოგბურთი. პირველ რიგში მინდა მიულოცო თინა თქვენ წინასტუმრეს თინა თინას და მოუკიდებელი თეატრის გახსნა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად მოუკიდებელი თეატრის არსებობა. ნამდვილად. ისევე როგორც მუნიციპალური თეატრის. მუნიციპალური კინოთეატრის. და მაშინ აქვე ვიტყვი რომ შენი ცოლიც თამაშობს ამ. კი, ჩემი ცოლი ქორეოგრაფიულ დადგმაში და არაჩვეულებრივად ამბობენ და მოგიქვა მარიამს და წარმატებები. დღეს ჩვენ ვაპირებთ მის პოსტს და ნახავთ და მე უკვე შეთაბეჭდილებებს გაგიზიარებთ ინსპირატად და ჩვენს მაყურებელს. ხო, აი ერთ-ერთი ჰობი არის ნამდვილად ჩოგბურთი და იმის გარდა რომ ძალიან ფიზიკური აქტივობა ოლცელს მნიშვნელოვანია და განტვირთვის საშუალება არის. ძალიან ჩამთრევი სპორტი არის, საბადებით ამხვევა მაგაში. კი, კი. და მე ზოგადად ძალიან აზარტული ვარ, ძალიან. და წაგება არ მიყვარს და მეც. აქედან გამომდინარე, როცა ვაგებ ხოლმე, მე შეიძლება გამედამეს ის ბროს ზუსტად. და უკვე რაც ასაკში შევედი, აღარ ვაკეთებ იმას, სადაც ვიცი რომ შეიძლება წავაგო, იმიტომ რომ აღარ მყოფნის ნერვები ისე წაწყდა. 21 წლის როგორ გახდი იმის მე? 25-დან და მეც 25. 25-ში. ყველაზე წელია დაგეწყვეტს. თან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რაღაც ფსიქოლოგიურ ამბავს, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად თუ არ ხარ მომზადებული ჩოგბურთში. რა როგორც არ უნდა იყოს ფიზიკურად მზად, ფსიქოლოგიურად თუ არ ხარ, გამორიცხულია რომ წარმატებას მიაღწიო. ასეა საბა. ასე, ჩემზე კარგად იცი ჩოგბურთი. ჩოგბურთელი, გამორჩეული ახალი თავების საბა ფურცელაძე არის ჩვენთან და შენი ჰობიც გვითხარი ამ შემთხვევაში და ისევ დაუბრუნდებით ანდროს. ჩემი ჰობი, რა თქმა უნდა, ჩოგბურთის თამაში თვითონ ჰობია რა ჩემთვის, იმიტომ რომ ბავშვობაში დავიწყე როგორც ჰობი და გარკვეულწილად ჩემთვის ჩოგბურთი ჰობიც არის. კიდევ სპორტის ყურება მიყვარს ნებისმიერი, აი ფეხბურთის, კალათბურთის, ფორმულა 1-ის და თვითონ თამაში მიყვარს, კალათბურთის და კარტინგები მიყვარს. ჩემი გული ფორმულა 1-ს ბაძავ. წარაშობს ვარცა დაახლოებით, აჯერნევა დავდივარ, მაგრამ მაინც. კიდე ცეკვას არის მე როგორც ვიცი. ну стило пар секвас ну сиамонებას მოგარიჭებს სიამონებას მანიჭებს ხო პროფესიულად რა რეუფლები ვიცი ხო რეალურად ეს ხობი რაღაცა ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე იცვლება ხო აი რაღაცა ცხოვრების ერთ პერიოდში აღმოვაჩენთ ხოლმე რაღაცას რომ აი მე როგორ სიამონებს ამის კეთება აი ამ შემთხვევაში თქვენ შემთხვევაში როგორ არის იცი რა ჩემ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან რომ 12 წელი ცეკვაზე დავდიოდი და უცეკვავდი დღემდე ჰობად რჩება. მაგრამ ამ ბოლო დროს აღმოაჩინე რომ თურმე ხატვა ჩემძლებია. აი როგორ აი ეს ვიცი როგორ მაინტერესებს. იცი რა, ხო, გეტყვი ახლა ბავშვობაში
ვიცი და გამიგია, მეუბნებოდნენ რომ საკმაოდ კარგად ხატავდი. ხო და რაღაცა პერიოდის მერე აი თავისუფალი დრო რო გიჩდება ან რაღაცა შენთვის რო რაღაცებს ასე ვთქვა ჭაპნი თუ რაც ქვია, აი სიამოვნებას ვიღებდი ასე ვთქვა და იმ სიამოვნებ და რასაც ვაკეთებდი, რასაც ხატავდი, შედეგი ეგ არ ვიცი რამდენად კაი, ალბათ არ არის ესეთი კაი, მაგრამ თვითონ პროცესი არის სიამოვნო და როგორც თერაპია რა. როგორც თერაპია ხო რა და აი ამ ბოლო დროს რაღაც ცოტა მაკეტკენ მივიდა. ხო პრინციპში სანამ არ გააკეთებ რამეს ალბათ არ იცი შეგიძლია თუ არა, გამოგივა თუ არა. და მაგრამ მაინც ალბათ იმას აკეთებ რაც მოგწონს, ხო? შენ უნებლიე ეს არის და ეგ არის შეიძლება იყოს ხო? ეს პროცესი. ჩოგბურთის გარდა რა არის? ჩოგბა თავი ჰობი ალბათ არის თხილამურები, იმიტომ რომ მე გავიზარდე შეგვიძლია თქვა ბაკურიანში და გუდაურში და პირველად ვიყავი მარტო სპორტულ სკოლაში 7 წლის რო ვიყავი. არა. გამაგდეს ესე და შეგვიძლია თქვა რომ ბევრი რაღაცა ვისწავლე მაგ პერიოდში და ბევრი რაღაცა ემოციებია დალექილი გუდაურში და გუდაურზე და ბაკურიანზე და ამიტომ ყველაზე კარგად გრძნობ იქ თავს იმის გარდა რომ რაღაც თხილამურები უდიდეს სიამოვნებას მანიჭებს და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ რაღაც პერიოდი წლების განმავლობაში გავატარო იმიტომ რომ მართლა რაღაც კარგად მოქმედებს ჩემზე და კარგად გამოგდის ეგეც ხო, მაგრამ სეზონურია. სეზონური, აი პრობლემა. სეზონურია ხო მონაკვეთებში. ხო, აი ჩემურთის თამაში დავიწყე 2 წელია რა და ამიტომ ეხა რაღაცნაირად ვატყო და ავალანსე და ვათავ. წყლის თხილამური გიცდი რა. არ მისდია, შეხოთაშორის და ძალიან დიდი სურვილი მაქვს. ხო, მე მგონია რომ ცდი აუცილებლად. ის ძალიან დიდი აზარტია ამაშიც და ძალიან მოგეწონება და იცი ამიტომ და მეკითხა ნინასთვის, შენ ხო შეგიძლია სიმღერაც, ცეკვაც, ანუ აი ეს ჰობი შეიძლება იყოს თუ ეს უბრალოდ რაღაცა განტვირთვის. ვიუბრო შემეძლოს, იმიტომ რომ ეს პროფესია, მსახიობობა მოითხოვს და ძალიან მიხარია, რომ ცეკვა შედის ამაში და ესე ამ პროფესიის გამო მივიწყებული არ არის რა. ისე რა, სასურველია და კარგია, როცა ყველაფერი შეგიძლია სიმღერაც შეგიძლია, ცეკვა შეგიძლია, ხა სიმღერით ვერ გამოვირჩევი სამწუხაროდ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვცდილობ, რომ უფრო და უფრო დავამუშავო და უკეთესი და უკეთესი გავხადო ეს ყოველდღე. ხო, მსახიობობა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ბევრი ხობი გქონდეს რაღაც ხორების სხვადასხვა ეტაპზე. კი და ძალიან საინტერესოა მომდინარე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა. კი ბატონო, შენ მინდა კითხო ახალი ჩამოსული ხარ, ხო? ბატონო. სად იყავი და რა ხდებოდა მოუყევი ჩვენს მეგობრებს? ამ ბოლოს ვიყავით მონტენეგროში, ეს იყო დევისის თასის ტურნირი. სას ნაკრების სახელით თამაშობდით და მესამე ლიგიდან მეორე ლიგაში გადმოვედით. ხუთი წელი ეგეც წარმატება არ ქონია. პირადად მე ვთვლი რომ მე დიდი წვლილი შევიტანე ამ წარმატებაში. შენია. 12-ვე მატჩი მოვიგეთ და საკმაოდ ალბათ ამაზე კარგად ვერ ვითამაშებდი, იმიტომ რომ 12-დან 12-ვე მატჩი მოვიგეთ, სამი ძალიან დაძაბული თამაში იყო, ორი იქიდან ჩემი იყო, მესამე სეტში 7-6-1 სანდრომეტრეველის. მესამე 7-6-ზე დაძაბული თამაში ჩოგურჩი, ვინც ერკვე აღარ არსებობს და განსაკუთრებული ემოცია, როდესაც შეიძლება ნაკრების სახელით თამაშობდა, როცა დროშის ქვეშ ხარ და ამდენი ადამიანი გულ შემატკივრობს, სხვაგან ხარ. სხვა ლეველია. სხვა შეგრძნებებია ნამდვილად. ხობებს რა დავუბრუნდეთ კვლავ. აი, რაღაც საკუთარი თავის ძიებაშიც გეხმარება, მე მგონი აი აღმოჩენები, სიახლეები, თუნდაც ხობის სახით. აი ეს პროცესი თუ გაგივლიათ, უკეთ რომ გაიცნოთ საკუთარ თამაგეთად, არ მქონდა სიმღერის ნიჭი და აღმოვაჩინე რომ მღერი. აი ზუსტად. თუნდაც ცეკვა. აი მე მაგალითად ყოველთვის მეგონა რომ ყველაზე ცუდი მოცეკვავე ვიყავი. და ერთხელაც რომ დამჭირდა და მივედი თურმე შემძლებია მართლა აღმოჩენა იყო ჩემი თავისთვისაც აი ასეთი აღმოჩენები თქვენს თუ გაქვთ და აი კახან გამოგონა ხა ეს სამი ტიპი რა და ეს ძალიან მომეწონა აი ამ ტიპების მიხედვით დავყოთ ალბათ თუ გაქვთ სამივე ტიპისთვის შესაბამისი ერთი იყო რომელიც დაგეხმარება იყო კაკ ფორმაშიო ასეთი შეიძლება იყოს ჩოგბურთი და თხილამური კეთილ შემთხვევაში მეორე რომელიც საშუალებას მოგცემს იყო კრეატიული ანუ შემოქმედებითი და მესამე მოგიტანოს დამატებითი შემოსავალი ეს ნახე უკვე საინტერესოა მე ასეთი ჰობი ჯერ კარგი იქნებოდა. კარგი იქნებოდა. ასეთი ჰობი კარგია. ხო, თუმცა მეორე? ხო. აი კრეატიული მემართულებით რა შეიძლება ჩავთავო. არა. არაფერი არ მომიჩენია ესე მერე ნამდვილად რა. აი რაღაცა ბავშვობასთან დაკავშირებული ბავშვობასთან დაკავშირებული ჰობები მაქვს სულ და გადაწყვეტილი კი ბატონო.
ხო, რეალურად ალბათ რაღაცა სიახლის ძიება, ხო და ძალიან რთულია ხოლმე, აი ამ სიახლისთვის ღია იყო და მისე შენს თავს უფლება რომ ისეთ სფეროში ცადო თავი, სადაც არ იცი გამოგივა თუ არა. აი ეს მომენტი მე ყოველთვის მაქვს, რატომღაც რაღაც გადამწყვეტ მომენტში შეიძლება უკან დავიხიო სწორედ იმიტომ რომ ჩემ თავში არ ვარ დარწმუნებული გამომივა თუ არა. აი ამ შემთხვევაში თქვენთან როგორ არის? აი რამდენიმე დღის წინ დამემართა ზუსტად ეგრე კარტინგებზე ვიღავ სტასულები მეგობრები და ძალიან დიდი შიში მქონდა, სანამ გავხვდი და არ მინდა თქო ამბობ. აი ბოლოს მაინც რო გარისკავდა რო გაინტერესებს იმ ხე, აი ძალიან დიდი სიამოვნება იყო და შეიძლება ჩავთვალოთ დროს რომ ჰობი არის, იმიტომ რომ ყოველ დღე მინდა რომ წავიდე და აღმოაჩინო. ძალიან მაგარი. ზოგადად ეს რაღაც მართლა საკუთარ თავზე, თუნდაც პატარ-პატარა გამარჯვებებიც იმდენად მიმზიდველია და ისეთი დიდი სიამოვნება მოაქვს მე ამას რომ. აი მაგით უფრო სიამოვნე მე მგონი რომ გადავარდი. მე თავს ვეჯიბრები ხომ, აი რომ მომედეს ეს დრო რო ვიარე მე რა რა 5-6 დღე ზედიზედ მიულია, აი ამაზე უკეთესად მე ამაზე უკეთესად ისეთ მოგამშედიხარ რომ აი ყოველ დღე შეიძლება იარო და კიდე ერთი ნახევარი საათი იყო რომ კიდე შენი თავის ეს ხვაში აღარ ვეჯიბრებდი. რომ გავაუჯობესო ის რა და ხო აი თქვა აი რაღაც კითხვები რაცა გვიჩნდება ხო ნებისმიერ რაღაც თუნდაც მაგრამ გინდათ ხოლმე რომ აი უშუალოდ იმ იქვე იპოვოთ ეს პასუხები ანუ ბევრი რამე გაინტერესებთ ხოლმე ანუ ყველაფერზე გინდათ რომ პასუხი ხო ალბათ ეგრევე თუ რაღაც აღმოაჩინე და მოგეწონა მე ძალიან ბევრი კითხვა გიჩნდება ამაზე და ცდილობ რომ გაერკვიო და ალბათ ყველას ეკითხები პრაქტიკაშივე ხო იპოვო კითხვა და რაღაც მსახიობები ანუ სამი მსახიობი მარტო აგერერთ მაგიდაზე ხერხარ მსახიობისთვის კიდევ უფრო რაღაცა მნიშვნელოვანი არა რომ ყველაფერი ცადა ყველაფერი მაგალითად ჯირითიდან დაწყებული იმიტომ რომ შეიძლება ხვალ გამოგადგეს მანქანის რაღაც კარგად მართვიდან ვიღაცები მაგალითად მე არ ვიცი მანქანის მართვა და შეიძლება დამჭიროებოდა მსახიობი რომ ვიყო ხო წამში არ ამგონია უკვე რაღაცა მეერე რთული არის ხო რაღაცა ბავშვობიდან ასაც სწავლობ ის მეერე თითქოს კარგად იცე ჩოკურჩი ხვასზე არა აი ჩოგბურჩი მგონია რომ ვერ დაეწევი მაგალითად გამორიცხო ხო აი ჩოგბურჩი აი ბავშვმა რომელმაც ალბათ 8-დან 12 წლამდე ჩოგბურძე მეტნაკლებად პროფესიონალობდი არა და მეერე რომ ჩოგბურჩს თავი დაანებოს სხვა 18 წლის ასაკში რაც არ უნდა პროფესიონალურად 10 წელი უარჯიშოს ის ბავშვი მაინც მოუნდებს ხო ეს იცი რა თქვი ხა პრინციპში ჰობიის არის სიამოვნება მოგანიჭოს მაგრამ აი იმ ტიპის ადამიანი ვისაც გვინდა რომ კარგად ვაკეთებდეთ რაღაცას ანუ აი მე ნერვები გაშლება რომ აი აქამდე რატო არ დავდიოდი და რატო გამომწვა რეალურად მაქსიმალისტები ხართ და გაქვთ აი ეს მომენტი რომ აი ანდრო შენ რომ აი ჩოგბურძე რატო არ მივედ ბავშვობაში რატო გამომწვა კი ნამდვილად, იმიტომ რომ აი გვიან ასაკში სწავლა ჩოგბურთის არის ძალიან რთული. და ხშირ შემთხვევაში არასწორად სწავლობ ხოლმე და აი რაღაც ფიზიკა რო, შენი ფიზიკა რო რაღაცას ეჩვევა, არასწორად, მე ძალიან რთულია რომ გადაეწყო და შეცვლა. უმეტესობა ვინ ჩოგბურთს ესე იწყებს, თავისით პირველ რიგში წვრთნა დაიწყოს, ანუ სულ 25 შენ ასაკში მით უმეტეს, როცა ადამიანები იწყებენ ჩოგბურთს, პროსტა მინდიან მეგობრებთან ერთად თამაშობენ და მე ისეთ ტექნიკას იყენებენ, რომელიც თითქმის გამოუსწორებელია. და გარდა ამისა, ანუ რაც უფრო მეც თამაშობ, უფრო კარგად თამაშობ, აი პრაქტიკაში ხვეწები. ჩანს რა ეს პრაქტიკაში ხედავ ამას გზნობ და როგორც კი რაღაც დიდ ხანს არ ვთქვა და ვერ მოიცრი და ვერ მეუბრუნდები, ვერ არის. შენი ჰობი ხომ იყო? არის კიდე. კი, არის. არის ნამდვილად. უფრო აქტიურად იყო სათახმის. კი ბატონო. რატო აი გადაგინდა უცხო? არა, დროის ა ჰობის ეს კარგი ძალიან რთული იმიტომ რომ ჭირდება მისვლა მოსვლა ელემენტარული მაგრამ დრო ჭირდება ამ ეტაპზე რაღაც დარბაზში სპორტულ დარბაზში დავრჩი და ეს არის ჩემი ჰობი პრინციპში იმიტომ რომ მიხარია მისვლა ანუ არ არის რომ ვიტანჯები სიმღერა და მუსიკა და ასე შემდეგ ეს ჩემი და ეხა ისიც სხვა არის მე რა მაინტერესებს არის რამე ისეთი ჰობი რომელიც აი გონებაში გაქვთ მაგრამ ჯერ არ გიცდიათ და რაღაცნაირად ფიქრობთ რომ კი კარგია მინდა როცადო მაგრამ ამის დრო არ მაქვს ამის რაღაცა შესაძლებლობა არ მაქვს ანუ ცხენზე ჯირითი არის ჩემი ოცნება თუ აი ჩემთვისაც ძალიან ის წარმოუდგენელი იყო თუნდაც ვარჯიში რა სულ რაღაცა გადადებული იყო რა და ეხა მივხვდი რაღაც სამი თვეა დავდივარ და მივხვდი რომ ძალიან დიდი დრო დავკარგე აა შესაძლებელი ყოფილა რომ აქამდე ეს რაღაცა ჰობი ყოფილიყო და ეს ჰობი კიდე მომიტან და რეალურად ფიზიკურ და მენტალურ სიძლიერესაც და ჯანმრთელობას და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგეთი რამე რაზეც ეხა ფიქრობ აი ხარ პირველი მომივიდა ყოველთვის მინდოდა სერფინგი სწავლა მაგრამ იგინა გამომდინარე რომ ჩვენთან ნუ გამორიცხული არის
Tu mekriam ki shesadzlebloba ro moqte isit kveqanashi sadats stavla sheileba tsan didi siamonebits. Qnes tkhila moli daitsqeda. Ais tkhila moli daitsqeda utsila. Da eti sheketva gamichda tu gaqt egeti hobi. An hobis mzgavsi rame. Ai ra vtkvat ragats kargat ar gamogdit, magram imdenat ksiamoneb da siamonebas gadichebt ro mains aketebt khomat. Chumat. Kho ai magartat ro tsasmen ar aqta ro mgheria guli. Shen avkhar egeti. Shenkar. ხო, ნუ მინდა რა, ძალიან მინდა რომ ძალიან კარგად მღეროდე, მაგრამ სამწუხაროდ არ გამომდის და აი ზუსტად იმის გვრალია რომ ბავშვობაში დამაკომპლექსეს რომ ვერ მღერიო. და აი ჩაიბეჭდი. ეს ბავშვობა მეც მეკონა რომ ფანტასტიკურად მღერა. და შემდეგ დედაჩემა გამიქანცხალა აი ეს იმედი რომ არაო არ მღერიო, მაგრამ დღემდე სახლში სულ მღერი მე თვითონ. ფანტასტიკურად. ყველაზე მაგარი სცენა აბაზანა არის. აბაზანაში სულ აი ბანკანაში კარგად აბაზანაში აუცო სიმღერას რომ ვერი გონია რომ ძალიან მაგრამ გონია რომ სამესტეს ეს ჟურნალიზე რო ჩერდები და გაქ ანდრეგი რომ ეგეთი ჰობი კაი ვიტყვი და ახლა მარტო მღერი ვარ ხოლმე აი სამში რა აბაზანაში თუ მაქანაში არა ისე გიტარაზე მასწავლეს ბავშვობაში და კვლა და რაღაცა ზვაწყობ ხოლმე და ისე ჩემთვის არის აბსოლუტურად არავინ რო არ არის საქმე მაშინ ზუსტად ხომ ის არის რომ მიიღო სიამოვნება და არ ფიქრობ იმაზე როგორ გამოგდის ხომ თუ თქვენ შემთხვევაში სხვანაირად არის აი მაინც რაღაცა მაქსიმუმს ითხოვს აკუთარი თავისგან მიუხედავად იმისა რომ ეს არის ჰობი და არ მოგეთხოვება რაღაც პროფესიონალური მიდგომა. კი, არა, ყოველთვის მაინც მაქსიმუმს ვითხოვ ხოლმე და რაღაც მომენტში ვიწერ ხოლმე და უსმენ მე რომ მე გამოვასწორო. ხო, გამოვასწორო, მე თუ არ მომეწონა კიდე თავიდან. ეს ჩვენი წესი არის. არა, ვიცი, არასდროს არ მithქვი არავის. ან მანიკა არ წაგამღერებინებს მანქანაში. გადავიღოთ და მე მირთავს და აი მე. არ მარტოს უნდა ჩემი და ბახვას ერთ-ერთი ფანტასტიკის საშუალება ბოლო ხმაზე. მოდი კარაოკე, ისეთი თავდაჯერებულები ვართ რომ იმათ დამღერი წაღაზვისა. პირდაპირ დუეტში ვღერ და გარშემო ალბათ მანქანები გვიყურებენ, იმიტომ რომ მთელი გული და მთელი კონცები თუ ღერით ხომ. კარგი. საბას კითხა კახამ, ასე ვთქვათ, მისი დღევანდელი საქმიანობის შესახებ და სიახლეების შესახებ და თქვენგანაც გვაინტერესებს. ნინა, შენ რაღაც ჯილდოებით ასე ვთქვათ, გამდიდრდი რეზიკო არველაძე ჯუნიორის ფილმით და მინდა რომ ამაზეც მოგვიყვე. მოკლედ ეს ფილმი დავიწყეთ აგვისტოში, გადაღებები 5 დღე იყო მარტო და სიმართლე გითხრათ, ვერ წარმომედგინა ამ ხელა მასშტაბზე თუ გავიდოდით და ძალიან დიდი ბედნიერებაა და ალბათ ძალიან დიდი ნაბიჯია ჩვენს კარიერაში. ლოს-ანჯელესის ფესტივალზე ავიღეთ 2 ჯილდო, ერთი აიღო ფილმმა, საუკეთესო ფილმი და ერთი ავიღე მე საუკეთესო მსახიობი ქალი. ძალიან მიხარია მე განსაკუთრებით, იმიტომ რომ მაგ ახალგაზრდა რეჟისორის ბიძა ვარ და შესაბამისად ჩემთვის ორი მაგათ საამაყოა და ზუსტად ვიცი რომ კიდევ ბევრ წარმატებას მიხსოვს და ზუსტად ვიცი რომ კიდევ ერთადაც იმუშავებთ, იმიტომ რომ ძალიან კმაყოფილია შენთან მუშაობით და შედეგი დაიწყო. შედეგი დაიწყო და ანდრო მე და ანდრო კი მივდივართ მადრიდში გუშინ იყო ჩვენს გადაცემაში. ნახე ხო და იმედი მაქვს რომ ანდროც ჯილდოთი დაბრუნდება. ხო, ფაქტია შენს ჰობიზე თუ საუბრობთ, შენი ჰობი არ უნდა აღინიშნოს, რომ რეჟისორობა დაიწყე? ხო, ჰობი კი. შენ უნდა დაიწყე არა. შენ უნდა დაიწყო ფილმების გადაღება, ხო? მე უნდა. იმ დროს გადაღებაზე საუბრობდით, გახსოვს, რომ შემდეგი ნაბიჯი იქნება უკვე სრულმეტრაჟიანი ფილმი, თქო. ასეთი თავხედით შეიძლება. თუ ვისწავლი, კი, ბატონო. ფაქტია, რომ კარგად გამოდის ძალიან ძალიან და ამიტომ საბოლოოდ მე ამის ვჯერა, რომ არაფრის სწავლა გვიან არ არის. და ამიტომაც და ზუსტ თუ გამომიჩნდა იმის დრო, რომ წავიდე სიამოვნებით ვისწავლიდი მაგაზე სადმე კარგ სკოლაში და ჩამოვიდოდი მე გადაგიღებდი. ყველა ძალიან მიცნობენ, როდესაც საჭირო ადამიანებს იკრებ გვერდით ეგ ნამდვილად. თავარი ესე ვთქვათ წარმატების ეს არის. კი და დასაყრდენიც პრინციპში. კი კი კი, როცა გვქონდა. ანდრეს არ ვაქმევინ ერთ ხელმოდიში. მადრიდში რომ მიდიხარ, ვიცი. როგორც სამკაცო სახიები წარგენილი, გარდა ამისა გექნება კიდევ კარგი ამბავი. ხო, რამდენიმე პროექტს ველოდები. როდის გამოდის ის ფილმები, რომლებსაც კიდევ ველოდებით და ველოდებით? ძალიან კიდევ ორი საკითხი არის, იმიტომ რომ აი ამ მომმა ძალიან შეუშალა ხელი. ყველაფერი არია. არია ყველაფერი და მგონია რომ წლის ბოლოსკენ რამდენიმე ფილმი გამოვა უკვე. ძალიან დიდი იმედი მაქვს და რა შეეხება გეგმებს, ეხლა ერთი პროექტი არის, მინისერიალი კეთდება იუნკერებსე და
შემოდგომაზე დავიწყებთ გადაღებას. Კიდე ერთ პროექტს ველოდები, მაგრამ სამწუხაროდ არ შემიძლია. კი ბატონო, ამს მერე მოდი. მერე თქვენთან. მერე რო გავოთ მერე გიყვით. და ხო, მეტი არაფერი, ორ პროექტს ველოდები და ნახოთ იმედია. რაღაცა აღარ შეუშლის კიდე ხელს ისეთი რაღაცა, ისეთი ცუდი ფაქტებიაც ხდება დღეს სამყაროში, აღარ განმეორდება და იმედია ხო. საბამაც ორი სიტყვით გითხრას, თეგის შესახებ და ეხა ყაზახეთში მივდივარ 64 დღეში. ჩელენჯერი და ერთი ITF ტურნირია და მე რე საქართველოსია სამი ტურნირი კაცების. ჩვენი არმადას გისურვებთ სამივე. ძალიან შემატკივრებთ, ძალიან გვიყვარხართ, დიდი მადლობა მომზანებისთვის. მე მგონი შენიერი საუბარი გამოგვივიდა და მე მგონი არ უნდა მაყურებლებს მოუნდებოდათ რომ შემატონ ახალი ჰობი მათ ასე ვთქვათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. კი კი, ბევრად მრავალფეროვანი და ბევრად უფრო საინტერესო გახდება თქვენი ცხოვრება და თქვენი ყოველდღიურობა, როდესაც ახალ-ახალი ჰობი და ინტერესი დაემატება თქვენს. ბევრი შევთავაზეთ, ბევრი ვერსია ღვინის დაყენებიდან დაწყებული, სიმღერა, სპორტი და ასე შემდეგ. მადლობა, გვიყურებთ. დიდი მადლობა.